תן לי סחר כל הביאור. תן לי סחר כל הביאור, סרגה שנייה. რაც მინდა გითხრა დღეوندელ დღისათვის დღეს ჩვენ გველოდება ძალიან დაძაბული ძალიან ასე ვთქვათ ვაშკაცური სისხლსავსე 2 საათიანი ეთერი და დღეს მოგიმზადეთ ასე ვთქვათ პირველ ლუკმათ მსუკელ ლუკმათ პროფესიული ბრძოლები ქართველ და ჩვენ მოძმე აზერბაიჯანელ სპორტსმენებს შორის ლურჯ კუთხეში აზერბაიჯანის წარმომადგენელი ვუქარ კაზიმოვი საქართველოს და აზერბაიჯანის მოძმე რესპუბლიკები გახლავთ დღეს ამ რინგზე მათი წარმომადგენლები ანუ აზერბაიჯანელები და ქართველები ერთმანეთს პირველობაში შეეჯიბრებიან მაშასე წარმოგიდგენთ ვუქარ კაზიმოვის მოწინააღმდეგეს ჩვენი ქვეყნიდან საქართველოდან იგი გახლავთ თბილისელი ის გახლავთ ევროპის პრიზიორი მისი სახელია ჯაბა ლობჟანიძე შასე საქართველოს აზერბაიჯანი 3-1 ორთაბრძოლა ნომერი 5 ანგარიში ახლოს სასარგებლოთ ეს არის უკვე მეხუთე ორთაბრძოლა ჯაბა ლობჟანიძე
უხარ კასი მოვიცინააღმდეგ დაიწყო ორთაბრძოლა უკვე ჯაბა გახავთ თბილისიდან ეს არის ევროპის პრიზი 2 ხოლო მისი მოწინააღმდეგე გახავთ აზერბაიჯანის ჩემპიონი პირველი რაუნდი დაიწყო კარგად შეხვდა ჯაბა კარგად შეუტია ერთგვარი დაზვერვა შეიძლება ითქვას შეიძლება ასე დაერქვას რამდენიმე წამიანი ალბათ რა საკმარისი არის ამ სახეობაში სპორტსმენებისთვის აი ფეხი დარტყოს კარგად იკენებს ჯაბა ნახოთ მოუტანწურა შედეგს ჯაბას ესეთი აქტიურობა ელებითაც კარგი დარტყმები მიაღენა ჯაბა ხა ვიხილეს ჩვენ აქტიურობდა ჯაბა ძალიან სირე პაუზა გრძელდება კვლავ ორთაბრძოლა გრძელდება ეს სერია საფრთხესო სერია შეხვედრების კიკბოქსინგში K1-ის წესებით საქართველოს კონგოს აზერბაიჯანის ნაკრები და ჯერჯერობით ქართული სპორტსმენები 3-1 გუნდურ მატჩებში ამარცხებენ მეტოქეს ნახოთ შეძლებს თუ არა ჯაბა მეოთხე გამარჯვების მოტანას საქართველოს კარგად მიყავს ჯერჯერობით შეხვედრა აი აქტიურია ძალიან გულშემატკივარიც რომელიც შეკრებილი არის ნაით ოფისში დღეს აი ორთაბრძოლების სანახავად შევიდნენ თანდათან აზერჩი ისე რომ ინტერესი ძალიან დიდია და იმედია ტელეკომპანიამ ზისეთ ეთერიც აგზელდება ასევე გაგზელდება დიახ და ასე ბევრი გულშემატკივარი ბევრი ტელემაყურებელი ყავს ჩვენ დღევანდელ აი ამ შეხვედრებს მოჩა პირველი რაუნდი ამასობაში და ახლა მეორე რაუნდი დაიწყება ახლა გასვლავენ მეორე რაუნდში ესე უფრო ჯერჯერობით აქტიურია ჯაბა აი ესე მეორე რაუნდი ასევე თქვენ შეგიძლიათ ჩანს ტელეეკრანზე ორივე ებრძოლის ორივე სპორტსმენის ტელეფონის ნომრები შეგიძლიათ დაურეხოთ მათ გაუგზავნოთ მესეჯი რაც წააგებათ ამ სპორტსმენებს საერთო რეიტინგისთვის იწება მეორე რაუნდი მცირე პაუზა არის მცირე პაუზა სამჯერ ვილაპარაკებენ და ჩვენ გავიგებთ თუ რა ხდება რინგზე ჯერჯერობით ბრძოლა არ იწყება ბაბუჩა ეს მცირე პაუზა რითი იყო გამოწვეული სამსავი ტაპა რომელიც გამოიცავს ძალიან აქტიური ბრძოლა მიმდინარეობს. აქტიურად მიდის ორთაბრძოლა, არც ერთი არ უდევს ტოლს რინგის ცენტრში ფაქტიურად. საჩი მიდის ბრძოლა აზერბაიჯანის სპორტსმენის რამოდენიმეჯერ კარგად შეხვდა ჯაბას. არ დაუთმო მას არაფერი და თავის დარტყმა, თავით დარტყმა მიიღო ჯაბამ. ასეთ შეხვედრებში ეს ხშირად ხდება. რეფერიზე ბევრია დამოკიდებული შემთხვევაში. დაშვებულია ამ შემთხვევაში თავით შეტევას. საერთოდ თავი დაყმა შეიძლება და ამ შემთხვევაში ესეთი სტილის შეხვედრების დროს ეს არის ძანახლო ბრძოლა მიდის ერთმანეთთან თავით ქმედიან და ხშირად ხდება. აი კარგად და არტყა ფეხი ახლა აზერბაიჯანის სპორტსმენს. თუმცა ორივე აი ეს შეტევა მოიგერია. შეიძლება ფეხებით არც ასეთი არ ჩამოუვარდება არც ერთს და არც მეორე. აი, შე კარგად შეხვდა აზერბაიჯანის სპორტსმენი, ნამდვილად. ჩაბა უკვე ეტყვა. საინტერესოა თუ როგორ.
გამოხდება შემდეგ რაუნდებში. აი ესე დარტყმით კარგი შეტევები აზერბაიჯანელის. აი გაექცა, გაექცა ჯაბას. აიცილა, აი დარტყმა აიცილა აზერბაიჯანელს გამომართლა ესე ვთქვა. დასრულდა ეს რაუნდის. Сиде пауза, ме сами раунди цин. ასე მოიწება მესამე რაუნდი, შეგასანიებთ კიდევ ერთხელ. ჯაბა ლობჯანიძე ხვდება ბუგარ კასიმოს აზერბაიჯანიდან. ჯაბა არის თბილისიდან, ის გახლავთ ევროპის პრიზიორი, ხოლო მისი მოწინააღმდეგე არის აზერბაიჯანის ჩემპიონი. საერთო ანგარიშია 3-1 ეს გუნდურ მაჩვენებლებში. დავნახოთ შეძლებს თუ არა ჯაბა მეოთხე გამარჯვება მოუტანოს საქართველოს გუნდს. აი დაიწყო მესამე რაუნდი. კლავ ფეხით სადა დარტყმის მიყენება. მეტოქეს ჯაბა დაიწყო კარგად თავი. დარტყმული ესაც ცევა უბრალოდ ჭიდაობის ელემენტს გავდა, რომელიც არ ფასდება ამ შემთხვევაში. არ ფასდება შემთხვევაში. ანუ ეს კუბა არ ჩაეწერებოდა ჩვენ მოწინააღმდეგეს, ჯაბას მოწინააღმდეგეს. ახლო ბრძოლა მიდის ძირითადად, მაინც ცდილობენ რომ ახლოს შევიდნენ. რაღაც ფიქრობ ორივე სპორტსმენს უფრო შორი მაღლიდან დისტანციიდან ბრძოლა უფრო მოხდებოდა, მაგრამ რატომღაც მაინც ახლო ბრძოლას არჩევენ. ეხლა კარგად დაახაჩება. ერთმან ერთი დოიკა ქვია, ესე რა ტერმინი ის. აზერბაიჯანელი იჭერს ამ შემთხვევაში. შემოტიალებით სადა მიყენება დარტყმის, თუმცა ახლა არ გამოვიდა არაფერი ამ შემთხვევაში. აი მუხლი, აი მუხლი დარტყმის სადა ვერ მოვას, რომ ცოტა დააგვიანა ჯობა, მაგრამ კარგია რომ ცდილობს საფეხურის გამოყენებას. ისე აქტიური, აქტიურია ძალიან. თუმცა დაღლა თავისა შევა ბუნებრივია მესამე რაუნდის. მესამე რაუნდი იწურება უკვე და აი აზერბაიჯანელი მომენტებში კარგ ტექნიკას დემონსტრირებს. დამახასიათებელია როგორც ჩანს ესე ფეთქებადი მოადუნა თითქოს ყურადღება მოწინააღმდეგეს. აი ესე თითქოს პასიურია, მაგრამ მომენტებში აფეთქებით იწევს ესეთ. ჩვენ ეს ნახეთ წინა ორთაბრძოლებში ანალოგიურად იქცეოდნენ აზერბაიჯანის სპორტსმენები. ყველა მანერა აქვს. შეიძლება ტაქტიკაც არის ერთგვარი, მასპინძელი საქართველოა ფავორიტიც ასე ვთქვათ ჩვენი გუნდი და კედლებიც ჩვენ გვეხმარება. მათ აირჩიეს ესეთ ტაქტიკა. დასრულდა რაუნდი, დასრულდა მესამე რაუნდიც. ბრძოლამ ძიმედ მიმდინარეობს, მე ვერ ვიტყვი, მე ვერ ვიტყვი. რომელიმე სუპერატესობა გამოიკვეთა ჯერჯერობით ადრიანუსმა. უცხოა რომ მეტოქე არაფერს არ თმობს და ბოლომდე იბრძვის. თუმცა ასევე არ თმობს ბოლომდე იბრძვის ჯაბა ლობჯანიძეს. გასანერ 3-1 ანგარიში და რინგზე არიან ამ წუთისთვის ჯაბა ლობჟანიძე და უკარ კასიმოვი. ოლზონტი კატეგორია კლავ არის 75 კილოგრამი. ნახოთ. ეს ეს ზონები 75-71 ძალიან პოპულარულია. ყაერთის წესებში ყველაზე მეტი სპორტსმენი ამ ზონაშია. ჯაბა გადავიდა შეტევაზე, თუმცა
აფუნც არაფერს, მისი მეტოქე. ძალიან ძიმე ბრძოლის. აი, მაინც ახლოს რატომ შედის მიკვის, აი არ უნდა შევიდეს. კარგად აგძელებს, უკვე იწყებს და მერე აგძელებს ახლოს ბრძოლა. ახლოს ბრძოლით ვეღარ იყენებს მის ძელ ხელებს, პარკ ფიზიკურ მონაცემებს. ფიზიკური კონდიციებით ერთნაირი მონაცემები აქვს თითქმის სპორტსმენებს სიმაღლითაც. და ძალიან ბევრი დარტყმა ცდება მიზანს ამ შემთხვევაში, აი ამ ოთახბრძოლაში, რაც ძალიან დიდი ენერგიის დიდი ენერგია იხარჯება, ყველაზე მეტი ენერგია მაშინ იხარჯება. უნებრევია. უსაქმო მთელი ენერგიას ჩადებთ იმაში, რომ ეს დარტყმა გამოვიდეს და არტყა მიზანში, ასე ვთქვათ, ამ დროს აცდენ. დაეცა, მე ვფიქრობ უბრალოდ წაბორზით, და ეს არ იყო დარტყმის საქციური. თავის გადახრებით მოწინააღმდეგე აზერბაიჯანელი იცილებს დარტყმებს. მაინც უფრო ხელი ტექნიკაზე გადავიდნენ სპორტსმენები, აშკარა ბოლო რაუნდები დამღლელია ძალიან და ენერგია იმის, რომ ფეხი დაარტყას, უკვე აღარ გააჩნიათ. ესე რინგის ცენტრში მიდის ბრძოლა ინტენსიურად, ასე ვთქვათ, თუმცა ეხლა კარგად გადავიდა შეტევა გეჯაბა. ახლა გულ შემატკივარებს, შემატკივრები აყვნენ. კარგი ხარდაჭერა, ახაც მეოთხე რაუნდი და გადაწყვეტა ამ შეხვედრის ბედი მეოთხე რაუნდში. რა თქმა უნდა, მანამდე არ მოხდა რაღაც განსაკუთრებული. აი, შეგრუნდა მოწინააღმდეგე. აი, ესეთი შეგრუნების დროს ეს ავტომატურად მხოლოდ შენიშნა სიგარს მეტოქე თუ არის რამე. თუ სამჯერ გამეორდა, ესე იგივე შენიშნა. საჯი აძლევს გაფრთხილებას, რომელიც სერიოზული ქულა მისი მოწინააღმდეგე. მეხუთე რაუნდი გაიხნება სულმა. ვიდრე საშუალება სპორტსმენებს, რომ ძალები მოიკრიბონ, რადგან დარჩა ბოლო რაუნდი, ბოლო მეხუთე რაუნდი, რომელიც გადაწყვეტს კიდეც აი ამ ორთაბრძოლის ბედს, ასე ვთქვათ, და ვნახავთ, ჩვენ შეძლებს თუ არა აზერბაიჯანი მეორე ქულის მოპოვებას. გუნდურ ქულაზეა საუბარი, თუ შეძლებს საქართველოს დაწინაურებას ამ შემთხვევაში. ვნახოთ, მცირე პაუზა კვლავ, საკმაოდ ხშირია პაუზები, რაც ბუნებრივია, რადგან და ძალიან დიდი ენერგია იხარჯება და მას დროს ალბათ საჯი აძლევს საშუალებას, რომ მოდნა. დამოკიდებული მსვლელობა ძალიან ბევრი მასია დამოკიდებული, ამიტომ აყურადღება უნდა მიეც აშესვლაში იყო შემთხვევა, რომ მოდინამდეგე სველი იყო და ეს საჯი იყო და აწყობდა. და გიორგი გითხარო, ჩვენ ვცდილობ მოლაპარაკება უფრო სწორად შემდეგი შეხვედრაზე. ჩამოვიყვანოთ გუნდი იტალიიდან და თურქეთიდან, ესეთი სინთეზი ორი გუნდი, ნახოთ მოლაპარაკება როგორ წარიმართება. უბრალოდ ჩვენ დროში ცოტა შეზღუდულები ვიყავით, ეს უცბად დაიწყო ეს ყველაფერი და გაგიხსნათ, რომ რა თქმა უნდა ყველაფერი მაინც ფინანსებთან არ დაკავშირებული და ჩვენ მაინც ჯერჯერობით წირი შესაძლებლობებით, რასაც შევძლებთ, იმას ვახერხებ. თუ გვეყოლება სპონსორები, დახმარება, მერწმუნეთ იქნება არანაკლები ღონისძიება, რასაც ჩვენ უყურებთ ევროსპორტზე. და ჩვენი სპორტსმენი აი ესეთი ღონისძიების შემდეგ მოხვდება ევროსპორტის კაერთის ტურნირებზე, რომელიც მთელი მსოფლიოში გადაიცემა და მას მთელი მსოფლიო იცნობს, მას სპორტსმენებს და საქართველოსაც სახელია. ძალიან საინტერესოა, თუ რომელი ქართველი სპორტსმენები შეძლებენ აი აქ გამოჩდება ამ ტურნირებზე, ტურნირებზე გასვლას. აქ გამოჩდებოდა ხაი ამ სერიაში, რომელსაც ტელეკომპანია მზის მაყურებელი ყურებს და გულში მატყევი, რომელიც შეკრებელი არის ნაით ოფისში. შიბოს კარგად მიყავს ბოლო რაუნდი, აქტიურია. ვფიქრობ
ესეც დაამთავრებს ის რამე ისეთი გაუთვალისწინებელი თუ არ მოხდა. ეს მოგრუნები კიდევ ერთხელ გაფრთხილებას იღებს საჯისგან. წინა რაუნდის ბოლოს ნახეთ იგივე. აი ამ შემთხვევაში ერთი კიდე ესეთი მსგავსი და შეუძლია მისცეს სერიოზული გაფრთხილება. აი ეს ძლიერი დარტყმა მიაყენა ისევ ჯაბამ. თუმცა რამდენიმე დარტყმა გაატარა, ეხა აი გამოჩნდა. ისევ ნახოთ როგორ დასრულდება. დამთავრდა ეს შეხვედრა. მოგვიდა კიდევ დაძაბული შეხვედრა იყო. ისე რომ თავარი სიტყვა ახამ საჯებზე არის, არა? საჯებზეა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დაშალება იყოს. გავლენება რაუნდებში. ეს პრობლემა დავწერე საზოგადოება. შემოწმება. დამეთანხმებით ალბათ ყველაზე დრამატული შედეგებს. შეხვედრა დღევანდელ საღამოს დანარჩენი, ასე ვთქვათ, ორთაბრძოლების შედეგები მე პირადად არაპროფესიონალმა ადამიანმა ადვილად გამოვიცანი, ახლა უკვე გამეჭirdება იმის თქმა თუ ვინ იქნება გამარჯვებული, სწორედ ამიტომ არსებობენ ამ სპორტში რეფერები, რომლებიც გადაწყვეტენ თუ ვის მიანიჭო გამარჯვება. მე ველოდები შედეგებს და მას ალბათ მალე გავიგებ, აი იგი ჩემს ხელთ არის. და მე მინდა გამოგიცხადოთ ამ ორთაბრძოლის გამარჯვებული. ესე იგი, რიგით მეხუთე ორთაბრძოლა გახლდათ, აქამდე იყო ანგარიში 3-1. ახლა კი ანგარიში გახდა 4 დარტი საქართველოს სასარგებლოდ! ასე თქვა, დამაღლებულ ნოტაზე სულ რამოდენიმე წუთით, ზუსტად კი 2 წუთით შევჩერდებით, შევწყვეთ ჩვენს მაუწყებლობას და 2 წუთის შემდეგ მორიგ ორთაბრძოლას იხილავთ. ეს კი რიგით მე-6 ორთაბრძოლა იქნება. როგორია განწყობა? დაგიჭირდა? ტემპერატურის რალი. აბა ესე მაჩვენე სინიაკი აქვს, ეს კაი მოკვდა ისე ხო? რა ვახარ ე? ამიტომ ტემპერატურის გავედი ისე. ნუ სიცხე ქონდა დღეს. არ უნდა რა ახლა ფონი ჭალა რეკლამა და ე გოშე ძველი. აბა ახლა შენიც იგი. ავიდა საპერნიკი, აბა მაგისი ჯიბოსი. საღო. საღო ბრა. აი საღო. ალა კაი ბიჭი. Ja, das war geil.